ქვეყნის მასშტაბით ღვინის ეროვნულმა სააგენტომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხელშეწყობით კადასტრი კახეთიდან დაიწყო. დეტალური ინფორმაციების შეგროვება მევენახეების, ღვინის მწარმოებლებისა და ვენახის ნაკვეთების შესახებ ახლა დასავლეთში გროვდება. ღვინის ეროვნული სააგენტო კურატორ სამინისტროსთან ერთად ჩვენ ქვეყნის მასშტაბით ახორციელებს ვენახების კადასტრის პროგრამას. Ეს პროგრამა 2018 წელს აქტიურ ფაზაში გადავიდა და ფაქტიურად საპილოტე იყო კახეთის რეგიონში. Ამ პროგრამამ მოიცვა, კერძოდ აი ამ ვენახების კადასტრმა, როგორც კახეთის რეგიონი, ასე მცხეთა-მთიანეთის რეგიონი, ასევე სამცხე-ჯავახეთის რეგიონი, ქვემო ქართლი, შიდა ქართლი და რაჭა-ლეჩხუმის რეგიონები. 2023 წელს დაგეგმილი გვაქვს ვენახების კადასტრის პროგრამა გავავრცელოთ უკვე დასავლეთ საქართველოში, რაზეც აქტიურად მიდის მუშაობა. ჩვენი თანამშრომლები დღესაც არიან მობილიზებული და შესაბამისად ატრენინგებენ ოპერატორებს უშუალოდ რეგიონებში და ვფიქრობთ, რომ როგორც კახეთის, ქართლის და რაჭა-ლეჩხუმის რეგიონები, ისე სხვა რეგიონებსაც, დასავლეთ საქართველოს სხვა რეგიონებსაც მოიცავს ეს პროგრამა ძალიან წარმატებით და ეს არის აქტუალური როგორც მევენახისთვის, ისე მეღვინისთვის და შესაბამისად ჩვენი ქვეყნისთვის. ვენახების კადასტრზე იმუშავებენ ოპერატორები, რომელთა მომზადების მიზნით ტრენინგები მიმდინარეობს. სწავლების პროცესში ზესტაფონელებთან ერთად ზემო იმერეთის ზონის ახალგაზრდებიც მონაწილეობენ. Procesi მიმდინარეობს, ახლა ხდება ოპერატორების მომზადება, რაც მოიცავს ჩვენ პროგრამას, ანუ ვენახების დარეგისტრირებას. Ამაში შედის თვითონ ვენახების პროგრამაში შემოხაზვა, დაახლოებით როგორც საჯარო რეესტრში ხდება, პლუს ხდება ინფორმაციული აღრიცხვა, რაც მოიცავს გაშენების წელი, რა ჯიშია, ირწყვება თუ არა ვენახი და ასეთი დეტალები. Ჯერჯერობით ჩვენი ინფორმაციით პროექტი გაგრძელდება სამითვე, ივლისის ბოლომდე დაახლოებით. Ჩვენი ოპერატორები იმუშავებენ რაიონების მიხედვით შიდა სოფლებში, სადაც მოახდენენ მევენახეების მიღებას, მათ რეგისტრაციას, მათი ვენახების დაფიქსირებას და შემდგომ საბუთების გაცემას. Საბუთი მოიცავს ვენახის ინფორმაციას, თუ რა ფართობია, რა ჯიშებია და ასე შემდეგ. ვენახების კადასტრში შევა მონაცემები, რომელიც დაფუძნებული იქნება დეკლარაციაზე ინტერვიუს საშუალებით, რათა მოხდეს მათი პერსონალური ინფორმაციის დარეგისტრირება, რუქებზე მათი ვენახების იდენტიფიცირება და შემოსაზღვრა. ინტერვიუს შემდეგ მევენახეებს ვენახის ამონაწერი მიეცემა, რომელიც დეკლარირებული ინფორმაციის შემცველი იქნება ნაკვეთის საზღვრების, ვაზის ჯიშისა და მისი ასაკის შესახებ. საკადასტრო ინფორმაციის განახლების მიზნით მევენახემ ამ ცვლილებების შესახებ უნდა განაცხადოს. Ჩვენ დავუკავშირდით დარგის წარმომადგენლებს ზესტაფონში. Ამბობენ, რომ ჯერჯერობით დეტალური ინფორმაცია არ აქვთ და აინტერესებთ, რა ბენეფიტები ექნებათ მათ ამ პროცესისგან.